ხო, გავაკეთე ბლანკი, ანუ საბლანკო სატიტულო ფურცელი, ვინმესთან იმის მიმართა რომ დავჭირდეს ან წერილის გაგზავნა, ეს ჩვენ არ გვქონდა. თან მithumetes აკრედიტაციაც არ გვქონდა მაშინ და სიმბოლოებიც არ იყო დამატებული. სიტყვაზე რა ვიცი, სხვა ლაბორატორიას რომ იწერო, ან აკრედიტაციაშიც დაგჭირდება ისაც როცა რაღაცას თხოვ, ან ვინმეს რაღაცა რომ საერთოდ ან ნიმუშები იყოს გასაგზავნი, ან ინერტული მასალა ან რაღაცა, ყველას უნდა მიწერო წერილი. ხო და ისინიც გავაკეთე და აკრედიტაციის მოწმობის ის მოვიძიე რა, ფერადი ვერსია. მე არ ვიცი შენი გასკანერებული გაქვს თუ არა, ეს საერთოდ ზოგადად ფერადი ჭირდებათ, ანუ ჩვენი პრინტერით იქ რო დაასკანერო, მაგით ვერ იმას იზამ. და ინტერნეტში ვნახე ეს ჩვენი ისა აკრედიტაციის ცენტრზე არის. რომ რაღაცა იყოს, ანუ იმის ეხა ფერადად დასკანერება და რაღაცა არ დაგჭირდება პირდაპირ იქნება, მაგ არ ვიცი, ნუ შენ ქონდა თუ არა, არ ვიცი ეხა იმათმა გამოგიგზავნეს თუ არა, მე არ მქონდა აქ ფაილებში. და ესეც გვაქვს მოკლედ რომ რაღაცა იყოს, იქ ჩავამატებ ფაილებში და პირდაპირ იქნება წინა გვერდიც და ეს მეორე გვერდი ალბათ უკან. ხო, კაი, ესეთია მოკლედ ბლანკი, ჩვენი ლოგო, ბეტონლაბი, აკრედიტაციის სიმბოლო, ჩვენი სერტიფიკატის ნომერი ჩავწერე 0356-ია, შევესე ბეტონლაბის საგამოსტო ლაბორატორია, შენი ტელეფონის ნომერი, ფაქტობრივი მისამართი ფოთი ვიქტორ გრადასიულის 19 და აკრედიტაციის მოწმობა, რომ იცოდნენ რომ რაღაცა ვართ აკრედიტირებული 0356 მოქმედების ვადა. ქვევით არის ეს ისა რა ქვია მას, რა headers ეძახიან ამას თუ footers ეძახიან, ჩვენი ისა რა, ბეტონლაბი შეპესე, ვიქტორ გრადასიუკის მისამართი 5400 საფოსტო ინდექსი, ფოთი ჯორჯია, ტელეფონი, შენი ტელეფონის ნომერი და ფაქსი, ეხა ფაქსს ვინ რა იყენებს, აღარავის არ აქვს, მაგრამ იყოს მაინც ესია ხოლმე რა ოფიციალური იმაც. ჩვენი ბანკის ID და ანგარიშის ნომერი. რავი, აქ ჩაწერა ტექსტ, რაც დაგჭირდება სიტყვაზე, ვისაც მიმართავ, ან რაღაცა, ან ნიმუშებზე დაგჭირდეს, ან რაღაცის მოთხოვნა, ან რაღაცა. აქ ჩაწერ, მოაწერ ხელს და დაარტყამ ბეჭედს და პირდაპირ გააგზავნე. ხო და ესეთი, ანუ სიტყვაზე ვინმესთან რო დაგჭირდეს, ან ლაბორატორიათა შორისი შედარება, ან ლაბორატორიული მომსახურებების გაწევა, ან რაღაც კუბიკების გაგზავნა, ან აღება, ან რაღაცა, წერილი წერება რა, ამ ბლანკის ფურცელზე. ხო და ესეა რა, ჩვეულებრივად ის ბლანკი როგორც იყო, თარიღი, ანუ როცა მიწერ რაღაცა, რაღაც თხოვნა რო წერილს რომ მიწერ, ვის შეპესე, რა ვიცი, სიტყვაზე ეგალის დირექტორს, ბატონ ბაკურ გვენიტაძეს და გთხოვთ ბატონო ბაკურ გაგვიწიოთ მომსახურება და გაგვისინჯოთ კუშვაზე ჩვენს მიერ წარმოდგენილი ბეტონის ნიმუშები 7-11 28 დღე. ნუ სიტყვაზე თუ დაგჭირდება წყალშეღწევადობაზე, ანალოგიურად ჩაუწერო წყალშეღწევადობაზე რაღაცა ისეს, ან ინერტული მასალები გვჭირდება საცრული ანალიზი და მიწერ რომელი მასალაა, რა ვიცი, ქვიშა 05, ღორღი 10-8, 10-20, 8-18, რა ვიცი ესე რა, და აგერა ნიმუშის აღების თარიღი, ახლა ბეტონის კუშვაზე ესენია რა, ეს ოქში რო ჩაგიწეროს პირდაპირ, მაგიტო დაგჭირდება, ანუ რიცხვი, ბეტონის კლასი რომელი იქნება, პროექტი ვისი პროექტი იქნება, ლოკაცია ადგილმდებარეობა თუ დაჭირდებათ და ეტყვი რა რამდენი ნიმუში გაგვიტესტოთ რა თითო დღეზე. პატივისცემით ირაკლი ბერიძე, შეპესე ბეტონლაბის საგამოსტო ლაბორატორიის დირექტორი და ხელს მოაწერ ამბებში და ბეჭედს დაარტყამ და გადაუგზავნი რა პირდაპირ ესეა საერთოდ ოფიციალურად მიმართვა ესე ხდება რა, ეს ჩვენ ადრე გავაკეთეთ ვიღაცას ვთხოვით რაღაც, მაგრამ მაშინ ეხა ეს არ ქონდა აკრედიტაციის სიმბოლო და ის და ეს დავამატე რომ მაინც იცოდნენ რომ აკრედიტირებული ლაბორატორია. აი ამათ სამივეს იქ ფაილებში ჩავამატებ და OneDrive-ზე ავტირდ.